სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდეთ, არ დაგავიწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა თვალყური ადევნოთ სიახლეებს. დადექით. გაეშორეთ მხრებში, ჩაისუდგეთ ჰაერი, გაიჭიმეთ ზევით და შემდეგ ამ უსუნთქვისას ქვევით დაეშვით. ცოტა ხანი დაყომდით, სუნთქვა არ შეიკავოთ. ჯერ გაიტანეთ მარცხენა ფეხი, შემდეგ მარჯვენა ფეხი, ცოტა ხანი გაჩერდით, მარცხენა ფეხი უკან დააბრუნეთ, მარჯვენა, ამოდით, ისევ ჩაისუდგეთ. გაიმეოთ ეს მოძრაობა. შემდეგ ვარჯიში მარცხენა ფეხი უკან გაიტანეთ, მარცხენა ხელი საფენზე დატოვეთ, მარჯვენა კი ზევით აღმართეთ და მას შეხედეთ. გაიმეორეთ 10-ჯერ ორივე მხარე თანმიმდევრობით და აკვირდით, მუხლი რომელიც წინ რჩება 90 გრადუსიანი კუთხით უნდა იყოს მოხრილი. შემდეგი არის პლანკის პოზიციიდან ფეხების აწევა 20-ჯერ ან 30-ჯერ. ახლა გავაკეთოთ ჩაჯდომები. ჩაჯექით, ხელებით ზევით წაიღეთ, გაჭიმეთ ისე, რომ ზურგის კუნთებიც კი იგრძნოთ. შეეცადეთ, რომ მუხლები არ გადავარდეთ ფეხის ზურგზე წინ და გაიმეორეთ ეს ვარჯიში 20-ჯერ. შემდეგ კომპლექსი რამოდენიმე ვარჯიშისაგან შედგება. უნდა დადგეთ საფენზე მუხლით, მეორე ფეხი უნდა გაჭიმოთ, ისე რომ
ფეხები, სხეული და ხელები ერთ სიბრტყეში უნდა მოხვდეს. პირველი ვარჯიში იქნება გადასვლები. ერთი ხელით ვეყნობით საფენს, მეორე თავზევით არის გაჭიმული და გადავდივართ გადმოვდივართ, სულ 10 ჯერ. შემდეგი ვარჯიში იგივე პოზიციაში სრულდება. დაეხდენით საფეხს ხელი და გაჭრილი ფეხი აწიეთ და წიეთ ზევით 20 ჯერ, ან შეგიძლიათ 5 ჯერაც. შემდეგი ვარჯიში გვერდით პლანკაა, სადაც ხელზე დგებით. თუ გიჭირთ მისი შესრულება, თავიდან გამოტოვეთ და შემდეგ დაამატეთ. ახლა დაეშვით საფენზე, იგივე მხარეს და გააკეთეთ გაშლილი ფეხის აწევა 20 ჯერ, ან მეტჯერ. ახლა გაიმეორეთ ეს თანმიმდევრობა მეორე მხარეს. შემდეგი ვარჯიში ცისარტყელაა. ფეხით მოძრობა მართლაც ცისარტყელის რკალის დახატვას უნდა გავდეს. ფეხი გადმოდის წინ, შემდეგ მაღლა და უკან მხარეს ქვევით ჩადის. გაიმეორეთ 15 ჯერ.
წინ გამოწეულ ფეხზე ჩაჯდომები 10-ი ორივე მხარეს. ბოლოს ფეხის გაწელვითი ვარჯიშები შევამოწმოთ.